რაცაც კი არ გამოუტანია ისეთ განჩენ როგორც ამ კაცმა გამოიტანა დღეს. მას სახარება ნამდვილად არ აქვს საკითხული, თორე არ იტყოდა იმას, რაც თქვა. არ აქვს და მორჩა. არ აქვს და მორჩა. არ აქვს და მორჩა. ეგზარქოსი პავლე მოსაყდრე თუ რაღაც თანამე ინახე შია. სადამსჯელო ინკვიზიტორი ქართველთა. აი ამან განკვეთა მიხელ სააკაშვილი ამბიონიდან. აქ ნიკა გვარამია ჩეული ლექსიკით საუბრობს და ჩეულ ამბლუაშია. მსჯავრდებული სააკაშვილის ადვოკატის და მთავარი არქის დირექტორის სამიზნე ამჯერად პატრიარქის ტახტის მოსაღდრე მეუფე შიო მუჯირია. მაღალ სასულიერო იერარქს შეურაცხყოფას აყენებს და ისმის მუქარაც. თვალებში გიყურებთ მეუფე შიო და მეკპირდებით ამას. უმალ თქვენი მორალური სიკვდილი დადგება, ვიდრე თქვენ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გახდებით. მეუფის წინააღმდეგ იმ ბინძური მეთოდების გამოყენებაზეც თანახმაა, რამაც წლების წინ ნაციონალური მოძრაობა დაასრულა. არის თუ არა შიოზე რაიმე სუსის გამოქვეყნებულ ფაილებში? არის. დიდარია ის ოხერი, კარტოთეკაც და ვიდეოთეკაც. დიდარია და მისი მორალური სიკვდილის მომასწავებელი პირველივე გახმაურებაზე და გაფაჭუნებაზე. ნიკა გვარამიას ეს ისტერიული გამოსვლა მეუფე შიოს ქადაგებას ეხება, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის პროკურორმა საკუთარი ინტერპრეტაციით მიაწოდა საზოგადოებას. დღეს რომ არის საუბარი ამ საყოველთაო შერიგებაზე, სხვათაშორის ხშირად არასწორად განმარტავენ ქრისტიანულ სწავლებას, ამბობენ რომ ყოველას ყველაფერი უნდა აპატიო, ყოველთვის ყოველას უნდა შეურიგდე, ესეთი რამ სახარებაში არ გვიწერია ჩვენ. და გარდა იმისა, რომ სამართლიანი სასჯელითაც უნდა აღიკვეთოს ბოროტება, ასევე ზოგჯერ უკიდურეს შემთხვევებშიც უნდა მოვიკვეთოთ ჩვენ ესეთი ადამიანი. იმ პირად მტერზია მოვიკვეთოთ ჩვენი ცხოვრებიდან ან საზოგადოებიდან. მე შეგახსენებ პავლე მოციქულის სიტყვებს, რომ მოიკვეთეთ უკეთური, პირდაპირ ამბობს იგი. და უფალი იესო ქრისტეს ამბობს, რომ თუ შენ წინააღმდეგ შესწოდავ შენი ძმა, მიდი და მას ამხილე. თუ გაგიგონებს და მოინანიებს, შეგიძენია შენ შენი ძმა. თუ არაო, 2 და 3 წაიყოლე და მათთან დასრებით უთხარ. 17 ოქტომბერს საკვირაო წირვის შემდეგ მეუფე შიო კაცთ მოყვარეობაზე ისაუბრა. ქადაგება შეეხო შენდობის ქრისტიანულ წესსაც. რა არ თქვეს და რა ვერ გაიგო ნიკა გვარამიამ პატრიარქის მოსაყდრის ქადაგებიდან? საოცარი სიტყვებია დღევანდელ სახარებაში. ესე იგი, გიყვარდეთ ტერნი თქვენი. ეს ალბათ არის ყველაზე რთული სიტყვები ახალ აღთქმაში ჩვენთვის. ამრიგად ვეცადოთ ჩვენს მტრებში დავინახოთ ღვთის ქმნილება. ის დაცემულია, ის არის სულიერად დაავადებული, მას სჭირდება მკურნალობა, მიდგომა. საბოლოო ჯამში რაზეა საუბარი, რომ ჩვენს გულში არ იყოს სიძულვილი, შურის ძიება. პატრიარქის ტახტის მოსაყდრეს საკვირაო ქადაგებისას არ უხსენებია არც მსჯავრდებული და ბრალდებული სააკაშვილი, არც მისი პარტია და არც მათთან დაახლოებული ადამიანები. თუმცა ქადაგებაში ნახსენებ ბოროტებაზე გვარამიას მხოლოდ მიხელ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა გაახსენდა. თვითონ მოახდინეს ამისი ესეთნაირად ინტერპრეტირება, მიმართულება მისცეს კონკრეტული ადამიანების მისამართით, მაშინ როცა ეს ამბიონიდან საერთოდ არ გაჟღერებულა. როგორც თქვა, ამაში კონკრეტული პიროვნება მოიაზრება თუ რომელიმე კონკრეტული პარტია. ზოგადად მიტოვების თემას ეხებოდა დამოკიდებულებას მოყვასისადმი და მოყვანილი იქნა სახარებიდან სწორედ ეს სიტყვები, რომ ნუ გაუკეთებ სხვას, რაც არ გინდა შენ გაგიკეთონ და შენ სხვას ისე მოეკეთე, როგორც გინდა შენ მოგექცნე. ბატონმა ნიკა გვარამიამ ის ნავი, რომელშიც იჯდა თვითონ და სხვებიც ისწრნენ, პირდაპირ შეახეთქა კლდეს, პირდაპირ ომი გამოუცხადა ეკლესიას და ჩვენ ნახეთ მრავალი ეპითეტი იქ გამოთქმული, რომელიც ამას მოწმობს. ყოველგვარი შეკითხების გარდა სააკაშვილი გვარამიას არქის მიზანი, რომ ეკლესიის პატრიარქის და მღვდელმთავრების დისკრედიტაცია, ეს არ ახალია. არც ის არის ახალი, რომ ამ მიზნის მისაღწევად ყველაფერს აკეთებენ და საკუთარ გეგმებზე ღიად საუბარსაც აღარ ერიდებიან. პირველი ხელისუფლება რომ შეიცვლება, რა პირველი არის საპატრიარქო, რასაც უნდა მიეხედოს. კონკორდატი უნდა გაუქმდეს, მანდ რაღაც ძალიან დალპა.
Am gegmis nazilia teolog Gocha Barnovis mizani rom khelisuplebis tsulilebis shemtkhovashi eklesia shturmit aigonda mgdelmtavrebi daapatimron. Chuens mier moboebuli skriptebi romlis autentikuroba jer dadastorebuli ar aris, saubaria imaze ra gegma akt eklesiis da tsminda sinodis tsinaagmdeg natsionaluri mozraobis lidereps da mat tana moazreps. Gubarnovis tkmit, ugirsi mgdelsakhurebisgan eklesiis gatsmenda, shesadzlebeli ikneba Amerikis sheertebuli shtatebis dakhmarebit da khelisuflebis tsvlilebit, radrosats unda moxtes sapatriarkos shturmit ageba da mgdelsakhurebis dapatimreba. Bavshi ro tamashobs chadraks da tvat ragots figuras ro aigebs da shemdeg nabich ro vertvlis chemi azrit amastan aris. Ashkara informatsiul oms chemi azrit ver moigebs opozitsiis is natsili vins emkhroba ase tvkat ame ashkara shetevas stalinisti boroto mokmedebis bunagi chemi eklesia verik jagmaidzebi shioebi es katastrofa sakartvelos sapatriarko es dajgamaidzebi rusetis agenti aseve is katsi mama shio arts vitsi sakheli dagvari da vin saertot vin chemi pekhebia ufukhebeli are samtsukharod ilia meore mina georgi eta tseser katse matsovebi sastavshi Парадоксия тумца пактия, ეს ადამიანები ახლა სწორედ საყოველთაო შერიგებაზე, შენდობაზე და მიტევებაზე საუბრობენ. საუბრობენ, რომ მიხელ სააკაშვილს უნდა აპატიონ ძალადობა და ადამიანების ტერორი. თავარ შემრიგებლად და მომლაპარაკებლად კი ლანძღვისა და თავდასხმის მიუხედავად საპატრიარქოს მიიჩნევენ. მღვდელმთავრებისგან და სასულიერო პირებისგან ითხოვენ საჯაროდ თქვან, რომ მიხელ სააკაშვილი პოლიტპატიმარია, ვინც მათ გეგმას არ მიყვება, ყველას მტერს უწოდებენ. როდესაც შენ დანაშაულს არ აღიარებ, არსებობენ ადამიანები, რომლებიც რას გდებენ ყოველობაში. მარტივად ავიღოთ, არის ორი საქმე, თქვა. გელაშვილის საქმე და გურგლიანის საქმე. გურგლიანის საქმეში გამამთხვნებელი განაჩენი ევროსასამართლოსგან არის დამდგარი და ამ დროს შენ ამაზე ბოდიშს არ იხდი გურგლიანების დაწესებების და ახლობლების და გელაშვილების მაგივრად ვერც საპატრიარქო ვერ მოგიტევებს და ვერც საპატრიარქო ვერ შეგირიგდება. შენ იქ და ქართულ კანონთან უნდა გაარკვიო საქმე. ჩვენ შეიძლება ყველა გვეწოდება ვინც ციხეშია, მაგრამ სახელმწიფო შეუძლებელი არსებობდეს მართვსაჯულების გარეშე. თუ ვინმე დამნაშავეა და თუ ის ციხეში ზის, ეს არის კეისრის და არა ღვთის. ამბავი რომელსაც მე უკვე გერასიმე. დედაოებმა მისი ოჯახის სასმელიც კლის დედაცობა ჯაღმაიძემ თავი მას შეაფარა. უკვე წლებია ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, იდეოლოგები, გვარამია და მისი არხი შეურაცხყოფენ ჩვენი მოქალაქეების რელიგიურ გრძნობებს, მრევლს, ყველას ბნელს უწოდებენ, ვინც ეკლესიის და პატრიარქის წინააღმდეგ გალაშქრებაში მხარს არ უჭერს. ჩვეულ ფორმაში არიან ახლაც და ასე აპირებენ კიდევ დიდხანს, იქამდე ვიდრე მათი სურვილები და ოცნებები საპატრიარქოს შტურმით აღებასთან დაკავშირებით არ შესრულდება.